მე უკვე მესმის კითხვა თუ ბოროტი კაცი როგორ შევიყვაროთო. იკითხა წინა ბერმა. ბოროტება ცოდვა შეიძულეთ. თვით ადამიანი კი გებრალებოდეთ და გიყვარდეთ. ღმერთმა უცხის იქნებ ის, ვინც ჩვენ დღეს გძახს, ხვალ ლოცვით, ცრემლით, მარხვითა და სინანულით განეწმინდოს და ანგელოზის მსგავსი გახდეს. ბევრი ყოფილა ასეთი ადამიანი. ბაშასადამე, დასაბამად უფლის მიზანი ყოფილა ჩვენი, მისი ქმნილებების მადლის მიერი განხრთობა. სიკეთით გავლა გზისა დასაბამიდან სასუფევლამდე, იმ უსასრულო მარადიული დეტალებისკენ, რაც სიკვდილის მიღმა არსებობს სასუფევლის სახით. დასაბამიდან სასუფევლამდე, გიორგი ასათიანის საავტორო გადაცემათა ციკლიდან რელიგია და მეცნიერება. ანგელოზთა უხილავი სამყარო. გადაცემა მესამე. მალე, აგვისტოს თვეში. მარიამობისთვის.